საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა რამაზ ბეღელური დააკავეს. ოკუპანტების პატიმრობაში ის უკვე მეხუთედ იმყოფება. დაკავებულის დედა ამბობს, რომ რამაზის ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულია, მას მუდმივი სამედიცინო მსახურეობა სჭირდება და მედიკამენტების გარეშე ვერ გაძლებს. ცნობილია, რომ ბეღელურის ჯანმრთელობის მდგომარეობა წინა დაკავებების შემდეგ გაუარეს და მას არაერთხელ სცემეს ცხინვალის იზოლატორში. ლადო ბიჭაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში, ლადო გისმენთ. თავდაპირველად გეტყვით, რომ ეს არის სოფელ კარბის მიმდებარე არსებული ბლოკ საპოლიციო საგუშაგო, ამის იქეთ გადაადგილება უკვე მედიის წარმომადგენლებს აღარ გვეძლება. ეს გადაწყვეტილება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა მიიღო და ამის მიზეზად თბილისში განვითარებულ საპროტესტო აქციებს ასახელებს. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ საპოლიციო ბლოკ საგუშაგოს მიმდებარე ტერიტორიიდან დაუკავშირდით დისტანციურად ტელეფონის მეშვეობით რამაზ ბეღელურის დედას, რომელიც ამბობს, რომ მისი შვილის ჯანმრთელობა ლობის მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა. ის ქართული ოცნების ხელისუფლებას მოუწოდებს, რომ დაიწყოს გადადგას უფრო ქმედითი ნაბიჯები მის გასათავისუფლებლად, რათა შეიძლება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე გარკვეული პროცესები გართულდეს და კიდევ უფრო მეტად დამძიმდეს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. რამაზ ბეღელური უკვე მეხუთედ აყავთ ოკუპანტებს გადაცებული. წინა შემთხვევებში მას გაუსწორდნენ ფიზიკურად, ჩაარტყეს ცეცხლსასროლი იარაღის კონდახი თავის არეში, ასევე რკინის გასაღებების ასხმით. იყო შემთხვევა, როდესაც გაუტეხეს თავი. გათავისუფლების შემდეგ ის რეაბილიტაციის დამკურნალობის კურს გადიოდა საქართველოში, თბილი დედაქალაქში, თუმცა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა კვლავ რთული რჩება. აქედან გამომდინარე, რამაზ ბეღელურის დედა, როგორც ხელისუფლებას, ისე საერთაშორისო ორგანიზაციებს მოუწოდებს, რომ საოკუპაციო რეჟიმი დაითანხმონ რამაზ ბეღელურის დროულად გათავისუფლებაში. მე შვილი მყავს, დაღუპული 16 წლისა. საფლავზე გადავიდა რა, ასუფთავენ და ერთინა დღისით გადავიდა. მე მეორე დღითაც წასულა, უკვე სასაფლაოს იქით, უკვე ისე რუსები აკონტროლებენ რა, იქით აღარ უნდა გადახვიდე. ხო და აი რა მოხდა და როგორ მოხდა იმ ტერიტორიაზე, არ ვიცი, დამნახველიც არ არის. რაც ცხინვალის ციხეში ეგრე მოხდა, პირველი, მეორე, მესამე, რა ვინჩენის დროს შიშის ნიადაგზე, არ ვიცი, დაემართებინე. ციხეზე ჰყავთ, სადა ჰყავთ, ჩემში დაუგებას. რამაზ ბეღელურის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ამბობენ, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ცხინვალის იზოლატორში ამ დროისთვის დამაკმაყოფილებელია. უწყებაში ამბობენ, რომ ისევე როგორც ბეღელურის, საქართველოს სხვა მოქალაქეების გასათავისუფლებლად აქტიურად მიმდინარეობს მოლაპარაკებები საოკუპაციო რეჟიმთან, როგორც ჟენევის, ისე ერგნეთის IPRM-ის შეხვედრაზე. თუმცა უნდა ითქვას, რომ ხშირ შემთხვევაში ეს პროცესი არის გაჭიანურებული და საოკუპაციო რეჟიმი საქართველოს მოქალაქეებს, რომლებსაც არარსებული საზღვრის დარღვევას ედავება, ადვილად აღარ უშვებს ბოლო პერიოდში. დღეს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის ერთ-ერთი გამორჩეული დღეა, რომელიც საფლავთა კურთხევის დღეს აღნიშნავს მართლმადიდებელი მრევლი. საოკუპაციო ხასთან მცხოვრებლები ამ დღით გადიან მიცვალებულთან საფლავებზე. იმ ფონზე, როდესაც სასაფლავების ნაწილი ორად არის გაყოფილი, საფლავების ნაწილი მიტაცებული აქვთ ოკუპანტებს და ასევე რიქსოფლებში საოკუპაციო ხაზი გადის სასაფლავებზე, თუ რა მდგომარეობა ამ დროისთვის ჩვენთვის უცნობია, რადგან როგორც გითხარით, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური არ გვაძლევს საშუალებას, რომ გადავადგილდეთ საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლებში და საკუთარი თვალით დავაკვირდეთ პროცესებს, რადგან ორეთა საფლავებზე გასვლის დროს ყოფილა შემთხვევები, როდესაც ოკუპანტებს დაუკავებიათ საქართველოს მოქალაქეები.